2019 წლის 20 ივნისს ქართული ოცნების ხელისუფლებამ გააკეთა ის, რასაც ყოველთვის ერიდებოდა. Კერძოდ, მან გამოიყენა ძალა და მათ შორის რეზინის ტყვიებიც კი ესროლა ადამიანებს იმისთვის, რომ აღეკვეთა პარლამენტის შენობის დაკავების მცდელობა, რაც საქართველოში ტრადიციულად აღიქმება როგორც ხელისუფლების კაპიტულაცია, ანუ რევოლუცია. მომავალში აუცილებლად გაირკვევა, რამდენად პროპორციული და აუცილებელი იყო გამოყენებული საშუალებები არსებული საფრთხეების გასანეიტრალებლად და გაირკვევა ისიც, თუ რამდენად შეუძლია ოცნების ხელისუფლებას გამოიძიოს ძალის გადამეტების თითოეული შემთხვევა. თუმცა სამართლებრივი ასპექტის გარდა ამ მოვლენას აქვს პოლიტიკური განზომილებაც, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია. ასე მაგალითად, 20 ივნისის ღამემ გამოავლინა საქართველოს დღევანდელი პოლიტიკური სისტემის სისუსტე. ფაქტია, რომ სტაბილურ პოლიტიკურ სისტემაში კონსტიტუციურ წესრიგს უზრუნველყოფს არა მხოლოდ და არა იმდენად ძალოვანი სტრუქტურები, რამდენადაც პოლიტიკურ ძალებს შორის დამყარებული წონასწორობა და ბალანსი. ასეთ დაბალანსებულ სისტემაში გადატრიალება არ მოხდება არა იმის გამო, რომ ვინმეს ეშინია, არამედ უპირველეს ყოვლისა იმის გამო, რომ გადატრიალების შემდეგ შეიძლება მთელი პოლიტიკური სპექტრი წაგებული დარჩეს. იდეაში ეს სისუსტე უნდა აღმოფხვრას ნულოვანი ბარიერით ჩატარებულმა არჩევნებმა, რომელიც პარლამენტში მოხვედრის შესაძლებლობას მისცემს ფაქტობრივად მთელს პოლიტიკურ სპექტრს, რაც უდავოდ კარგია არა მხოლოდ პოლიტიკური სისტემის სტაბილურობისთვის, არამედ ზოგადად ქართული დემოკრატიისთვის. 20 ივნისის ღამემ ასევე გამოავლინა უშუალოდ მართველი გუნდის ქართული ოცნების სისუსტეები და მის მიერ დაშვებული შეცდომები. მაგალითად, საბოლოოდ გაირკვა, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან მშვიდი თანაცხოვრების, ანუ იგივე კოჰაბიტაციის მცდელობა ჩავარდა. ნაციონალები და მათგან გამოყოფილი ევროპული საქართველო მთლიანობაში მაინც ჩასაფრებულ რევოლუციონერებად დარჩნენ, რომლებიც ნებისმიერ საბაბს გამოიყენებენ გადატრიალების სცენარის ასამოქმედებლად. ხოლო ქართულმა ოცნებამ ხელისუფლებაში მოსვლიდან დღემდე ამ პოლიტიკურ ჯგუფს ვერაფერი მოუხერხა. ვერც დასაჯა, ვერც კანონის ფარგლებში მოაქცია, ვერც მართა და ვერც შეუთანხმდა ისე, რომ კონსტიტუციური წესრიგისთვის საშიშროებას აღარ წარმოადგენდნენ. 20 ივნისის ღამემ ასევე გამოაჩინა ქართული ოცნების როგორც პოლიტიკური პარტიის იდეოლოგიური სისუსტეც. კერძოდ, მას შემდეგ, რაც ხელისუფლებამ გამოიყენა ძალა, ოცნების გუნდი, რომელიც წლების განმავლობაში ნაციონალური მოძრაობისგან საკუთარ თავს არა იდეოლოგიით, არამედ რატომღაც ძირითადად მხოლოდ მართვის არაძალადობრივი სტილით ანსხვავებდა, რამდენიმე დღის მანძილზე ძალიან დაბნეული ჩანდა. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ოცნება 7 წლის მანძილზე ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში ხაზს უსვამდა არა იდეოლოგიურ განსხვავებებს, არამედ მორალურ უპირატესობას. 20 ივნისის შემდეგ ოცნებას ბოლოს და ბოლოს მოუწევს გააცნობიეროს, რომ სინამდვილეში არც ძალადობა და არც ძალადობაზე უარის თქმა არ შეიძლება თავისთავად იყოს იდეოლოგია, რის გამოც ადამიანებმა მხარი უნდა დაგიჭირონ ან არ დაგიჭირონ. მით უმეტეს, რომ დღის წესრიგიდან ძალის გამოყენების სრულ გამორიცხვას ვერც ერთი მართველი გუნდი ვერ შეძლებს. ძალადობა არის მხოლოდ საშუალება, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა აქტიურად იყენებდა საკუთარი პოლიტიკური პროექტის განხორციელების პროცესში, მაგრამ თუ ოცნებამ ვერ მოახერხა მკაფიო გამიჯვნა თავად ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური პროექტისგან და ვერ გამოკვეთა საკუთარი ალტერნატიული პოლიტიკური პროექტი, მხოლოდ ძალადობის უარყოფა ვერ აქცევს მას თვითმყოფად პოლიტიკურ სუბიექტად. მეტიც, დარწმუნებული ვარ, ძალადობა თვით ნაციონალური მოძრაობისთვისაც კი არ ყოფილა თვითმიზანი, თუნდაც მხოლოდ იმის გამო, რომ ნებისმიერი ძალადობა აახლოებს მართველობის კრიზისს და საბოლოო ჯამში მართველობის დასასრულს. მაგრამ ნაციონალები იძულებული იყვნენ დიდი მასშტაბით გამოეყენებინა ძალა, იმიტომ რომ ის პოლიტიკური პროექტი, რომელსაც ისინი ამკვიდრებდნენ ქვეყანაში, არასასურველი და მიუღებელი იყო ძალიან ბევრი ადამიანისთვის. მაგალითად, ძალიან ბევრი ადამიანისთვის იყო მიუღებელი ვულგარული ვესტერნიზაცია და ადგილობრივი ტრადიციების მარგინალიზაცია, ინვესტორის უფლებების გაფეტიშება და მოსახლეობის იაფ მომსახურე პერსონალად გადაქცევის მცდელობა, პროდუქციის იმპორტისთვის ბარიერების მოხსნა და ამით ადგილობრივი წარმოების განვითარების დაბლოკვა, უპასუხისმგებლო რიტორიკა, რუსეთის მისამართი და ევროპული ტენდენციებიდან სრულიად ამოვარდნილი საგარეო პოლიტიკა, რამაც ქვეყანა გეოპოლიტიკურ ჩიხში შეიყვანა.
აი სწორედ ამას აპროტესტებდა წლების მანძილზე ის ხალხი, ვინც 2012 წელს ქართული ოცნების ირგვლივ დაირაზმა. თუმცა ძალადობის მომენტი, რომლითაც რეჟიმი 9 წლის მანძილზე თუ გუნავდა წინააღმდეგობას, ცხადია კიდევ უფრო ამძაფრებდა უკმაყოფილოთა განწყობას. ამ მოცემულობიდან და საკუთარი ამომრჩევლის დაკვეთიდან გამომდინარე, ცხადია, რომ ქართულ ოცნებას ჯერ კიდევ 2012 წლიდან უნდა დაეწყო ნაციონალური მოძრაობისგან განსხვავებული პოლიტიკური, ეკონომიკური და დიპლომატიური სტრატეგიების გამოკვეთა, რაც მის ირგვლივ გააერთიანებდა იდეურ მხარდამჭერებს, რაც ყველაზე მყარი მხარდაჭერაა და ეს თუნდაც იგივე ნაციონალური მოძრაობის მაგალითზეც ჩანს. თავად განსაჯეთ, ადამიანები, რომლებიც მხარს უჭერენ ნაციონალური მოძრაობის იდეოლოგიას, მხარს უჭერენ ამ პარტიას, იმის და მიუხედავად ხელისუფლებაშია, იგი თუ ოპოზიციაში, და იმის და მიუხედავადაც კი, რომ თავად ძალიან კარგად იციან, რამდენად ძალადობრივ მეთოდებს იყენებდა ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ყოფნის წლებში. ოცნების სასარგებლოდ აქ შეიძლება ითქვას, რომ 2012 წელს მან თითქოს ეს პროცესი დაიწყო. მაგალითად, დაიწყო ადგილობრივი ტრადიციებისთვის ანგარიშის გაწევა, დაიწყო მოსახლეობის შრომითი უფლებების აღიარება, დაიწყო ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობა, დაიწყო უფრო რაციონალური საგარეო პოლიტიკის გატარება, მაგრამ ეს მცდელობები ძალიან გაუბედავია და ჯერ კიდევ არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ოცნება ნაციონალური მოძრაობის სრულფასოვან იდეოლოგიურ ალტერნატივად ჩაითვალოს.